ჯერ უნდა მაყურებელს მოვარტე მურაბულაძე და დღეს შემოგიერთებით თუ ავაწყობ კუბიკის რუბიკს და თუ ავაწყობ შემდეგში გადავიღებ როგორ უნდა ავაწყო კუბიკის რუბიკი. ანუ აი ერთი კვირა თუ ორი კვირა ვიდეო არ დამედია და ანუ ავად ჩავრთავ მუსიკას და დავიწყებ ეწყობას. და გადავიღებ ერთ კუბიკ რუბიკს რაც შევიდნენ და მე გადავიღებ თუ როგორ უნდა ავაწყო კუბიკის რუბიკი. მე კი შემოგიერთებით 2-2 კუბიკის რუბიკით შემოგიერთებით ვიდეოთი. აი დავრუნდ მეგობრებო და გავნაგზავნ ვიდეოს გადაღებას.
დავასრულე მეგობრებო. და შემდეგ შეიძლება დავიღებ როგორ უნდა ავატყო ეს 3 კუბიკი შუბიკი. ნახვამდის.